Cine ați călătorit să alăbiți maestru să așchalambeți socorb să am să ați dăm avem drăsul sument de algaze. FM Mulțumesc. Are să acasă și lui dictatura, dar ne bine șefas! Avem în elisa arse, mă gara vas! Da, gura vas, ca un jos, nu-i pisi scarta, ce cum te sacar tu, ca un jos! Ce bom de un zonat, cola, bagi, cola, chise, cola, avem în elisa arse, da! Nu-i pisi scarta, ce taci gupi! Iki da uđi, ti pa Toni, da uđi. Ecologiuri Samartlis Centri, Lașaș Hartișulis, Dauhov, Nebliu Gata, Usuplea Basmoit, Hovski, Kuzis, Park, Tandaka, Ușirebitki, Administrațiul Sarcelișia, Centris, Armo, Matgirleb, Mamerii, Dan Mihabuli, Documentații, Gargu, Esrom, Tbilisi, Arhitecturi, Samsahuri, Tedakalakism, Tavar, Samartelus, Sakatroda, Organizațiul Uzrun, Mokopis, Samartelus, Ahali, Administrațiul Șenobis, Asașene, Blatki, Kuzis, Park, Șemo, Hovvis, Trobiti, Nagebobis, Chatmis, Adamitis, Samusha, Webis, Kanhorcele, Bisuplea Basazlev, Stumca, Ecologiuri Samartlis Centri, Sakmis, Kagrzele, Basapirev, Stasaci, Roebi, Șemtrăbevașim, Zadaris, Strasburgis, Sasamaslos, Mimartos. Ecologiuri Samartlis Centri, Sahelit, Memina, Protesti, Gamutkoa, Im Ukanon, Takaoebis, Gamur, Romelic, Mokta, Kigvici, Sparkši, Čuenko, Moktheli, Suplebis, Im Vantalu, Rakts, Romelic, Čaidnes, Matlaša, Čartišvili, Mimarta, Vitkotru, Tauhov, Nebli, Viknas, Kantavi, Suplebuli, Karemos, Damsueli, Gicau, da Karemos, Da, aici da cam un dinar, ce ni motivăm naro, gata vii suple publicnăs, lașa chartis, vii tău comnebi. Ce an, vitrul, da, am documentații, smire, bicient gom, administrațiul, lisaci vari ce vitanet, patilatik nas nobilit, bilisis, meris, arhitecturi, samsa puris, mier, gatsemuli, es administrații. Liberalul Partid de Democrație îl mulțumește că odstăcuți mai este acabatul politicii rebiscată a visului băsmo itchovenda Eurocavșiris Khvelak Fekanas Europol structurăps Eurosabjos Eurocavșiris Europarlament dam Eutos mimartaven. Presconferința de Democrație îl mulțumește Ertiani Sakartvelos Tsarmomadgeneli Besik Tabadadze Cesreboda Romelits Soso Shatverashvilis Ganatskhadebit 26 maisis ghamit dazaralda rogorc Tabadadzem ganatskhada es sakitkhi partieb shoris politikuri vajrobis sagani arunda gaxtes man aghnishna rom 26 mais dakavebulebis sakmeze 99% shemtkhvebashi moqmeebi da dazaralebulebi politsielebi arian. Presconferenciaze impirtasia tsarmoadgines romlebsats leiboristebi da demokratiuli mozdraoba politpatimrebat miichneben. Vitrot am politpatimrebis dauqovnebli gantavisuflebas da movitkhovt da solidarobas uchadebt am politpatimarta ojakhebs. Amave dros minda mogakhsenot rom chventan ertat imqopeba politikuri partia demokratiuli mozdraoba ertiani sakartvelos liderebi romlebits qvelaze metat dazaraldnen am barbarosulad darbeuli aktsiis shedegat am sakitkhshi rasats khvia Sakartvelos samartsxvino laka politpatimrebi vart ertiani da ertat vitkhovt mat dauqovnebliv gantavisuflebas. Chashen Mokhtari usastikesi darbeva da khalkhis dakhotsva Rostavelis gamzirze ariqo ertaderti isidi sadamjelo operatsias khelisuflebis mier tavisi khalkhis mimart kankhortsielebuli minda shegakhsenot rom
სხვანაირად მოაზროვნე ადამიანების ტერორი დაწყებულია გაცილებით უფრო ადრე და იმ პოლიტიკური პატიმრების სიაში, რომლებიც დღეს საქართველოში იმყოფებიან, არ გახლავთ მარტო ამ სიაში მყოფი ხალხი, რომელიც ახლა ბატონას უსვამ თქვენ წარმოგიდგინათ, ისინი გაცილებით ბევრი არიან და გავუსვავ ხალხს, რომ ისინი მათი რაოდენობა ასე მეც აჭარბებს. Kutaisi სამხარეო კლინიკურ საავადმყოფოში კი 23 თებერვალს 50 წლის გიას მინდრაძე ოპერაციის შედეგად გარდაიცვალა. Პაციენტი კლინიკაში ფეხის მოტეხილობის შეიყვანის ექიმების გადაწყვეტილებით ქირურგიული ჩარევა გახდა საჭირო. ოპერაციის დასრულების შემდეგ კი ის მოულოდნელად გარდაიცვალა. Ოჯახი მომხდარში ექიმებს ადანაშაულებს და მათ არაპროფესიონალიზმსა და გულგრილობაზე საუბრობს. ექიმები გავლენას უარყოფს და აცხადებს, რომ ოპერაციის ბოლოს პაციენტს გულის პრობლემები უეცრად განუვითარდა. Ოჯახი ექიმების წინააღმდეგ სარჩელის შეტანას აპირებს. Ქუთაისის სამხარეო კლინიკური საავადმყოფო სადაზღვევო კომპანია ალდაგი BCI-ის კუთვნილებაა. Და კაცი ვეღარ გამოიყვანეს, იმიტომ. ამიგე აბრალებდნენ ტრომს. Ექსპერტი ჩადარებს დროს ექსპერტად თქოს დაგრილი და ხეთქოს ტრომის ზრალი არ არის. თავის დონეში რაფელიჩის გული გახეთკილი არ არის. აბა რა მოკლე გასავი ხარ მოიკლა. მომიკლენ აი ეს სიტყვით და ფაქტი აგერაა და მე რა გავილა ვარ. გაუკეთეს ანალიზები. ცოტა დარღვევები ანალიზებშიც აღმოჩნდა, მაგრამ ექიმი გვეუბნება, თვითონ ჩემსაც ცოდავ მე უღლეს დარღვევები არის, მაგრამ გია შენ საოპერაციო მზად ხარ. გადაწყდა ოპერაცია, მოგვაწერინეს ხელი დოკუმენტებზე, რაზე მოკვდება, არ ვაგებთ პასუხს. სინამდვილეში თურმე საერთოდ უაზროდ კლავენ იქ ხალხს და მიტო მოგვაწერიეს. აი იწყებდა გული მუშაობას და იწყებდა გაჩნდებოდა მონიტორზე, ესე იგი ისევ ხდებოდა. ისევ დაიწყებდა, ისევ ხდებოდა. საათზე მეთხანს გაგრძელდა ეს, ესე იგი მანიპულაცია, მაგრამ სამწუხაროდ ოკუპაციის კვირაულთან დაკავშირებით კი საქართველოს პარლამენტის შენობაზე, ისევე როგორც რეგიონებში, სახელმწიფო დროშები დაუშვეს. კვირაულს ქუთაისის იუსტიციის სახლით შეუერთდა მიმდინარე კვირას საქართველოს საბჭოთა ოკუპაციიდან 91 წლის თავს აღნიშნავს. წითელმა არმიამ თბილისი 1921 წლის 25 თებერვალს დაიკავა. Justiției sahlebi da machoris Kutaisis justiției sahle, rat cum unde urt de ocupații squirrels, smetat nișnul în demn, că unul s-a chetit holic în ganisa tuista, și se bam se dam proces și da opul, cartul a bismirt, bate, este meșcione, rovnul idroșe, bistașul, bitcam, hatat. Cristian Democratul Mazraubi se vrăbma că ocupații squirrels, parcleb și cojor și Juncker, ta memorial și am că squirgunit, partii sertirti lideri slevan pe hoadze scans, hatat, bite, sad gilimis nișan iarum, tau suple bisat bis brzola, sazri, ovel tuisaux. Atas clas, odstair cel scmirulat dagupult memorial tan, pe hoadze scarda, zazagabunia, da, geaba, samușia, impopabatna. E sad gilda, trebuie să-l dreia, aris. Imis ძალიან კარგი ნიშანი რომ ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი. ბრძოლას დამოუკიდებლობისთვის და თავისუფლებისთვის. Და თავისუფლება ისეთი რამეა რომ თუ არ დაიმსახურებ, ვერასდროს ვერ მოიპოვებ მას და თუ არ იბრძოლე, ვერ დაიმსახურებ. ამიტომ ჩვენი თაობისთვის, ჩვენი მომავალი თაობებისთვის ყოველთვის არის საყურადღებო რომ აქ დაღრული თითოეული წვეთი ჩვენ დიდი წინაპრების არის სწორედ გარანტი ჩვენი თავისუფლების და დღეს იმიტომ ვარ თავისუფლები და დამოუკიდებლობი რომ იყოს საქართველოში თუნდაც მცირე ჯგუფი ქართველებს რომელიც ბოლო წუთამდე ბოლო ამოსუნთქვამდე იბრძოდა დამოუკიდებლობისთვის. ეს ნიშნავს ესე ჩვენთვის მაგალითად და ჩვენი შვილებისთვის და ჩვენი შთამომავლობისთვის. ქრისტიან დემოკრატები ამოდით იუნკერებისა და 21 წლის თებერვალში დაღუპულთა მემორიალთან იმის გამო რომ პატივი მივაგოთ მათ ხსოვნას ვინაიდან ეს იყო ეს არის იმ ადამიანების ხსოვნა, რომლებიც სიცოცხლის ფასად იცავდნენ ქალაქს თებერვლის დღეებში 21 წელს, როდესაც წითელმა არმიამ აიღო თბილისი და შემდგომ ოკუპაცია მოახდინა საქართველოს და დაიწყო საქართველოს ის საშინელი პერიოდი, რასაც საბჭოთა საქართველოს პერიოდი ჰქვია. ეს ადამიანები, იუნკერები, მიუხედავად თავიანთი ასაკისა, 23-24 თებერვალს მათ მოახერხეს და გააჩერეს მე-11 არმია. ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული ორგანიზაციის წარმომადგენლებმა კი საქართველოსათვის ერთიანობისთვის დაღუპულ გმირთა მემორიალი შეამკეს გვირგვინით და მათ ხსოვნას წუთიერი დუმილით პატივი მიაგეს. ამის შემდეგ ახალგაზრდებმა გმირთა მოედნის ცენტრში მდებარე მემორიალთან გადაინაცვლეს და ცოცხალი ჯაჭვის შეკრეს. ღონისძიება ასევე ოკუპაციის კვირეულის ფარგლებში ჩატარდა. Am acționat pe elicție, evident,
ქვეჩვენები და საზოგადოების ჩვენი ერთიანობა და ასევე პატრიო მიგვეგო იმ იუნკერების ულებისათვის, რომლებმაც თავი გასწირეს საქართველოს ბრძოლაში. ეს ბრძოლა კლავინდებულა გრძელდება, რადგან საქართველო კლავ ოკუპაციის ქვეშა. ეძგნება იუნკერებს, რომლებმაც თავი გასწირეს საქართველოს მთლიანობისთვის და ჩვენ ახალგაზრდები შევიკრიბეთ, რათა ცოცხალი ჯაჭვით პატივი მივაგოთ მათ ხსოვნას. Ocupații scurelor sparglepsi care gușin cartul de tine bisahal gazdului organizației s-ar mă mat gândi bi parlamentist și nu bisin și ei cripnen da od stertițelis moglene bi gaihsenes. Cartul ოცნება საერთოდ მოვედით ქართველი იუნკერების ხსოვნის გასახსნელებლად. დღეს ჩვენ ქართული ოცნების ახალგაზრდობთ გადაწყვეტეთ მშვიდობიანი აქცია. აქცია, რომელთაც პატივი მივაგეთ იუნკერებს. იუნკერები, რომელიც 1921 წლის 24 თებერვალს იქნენ სასტიკად ჩაცხრილნი. იუნკერები, რომლებმაც მაგალითი მიცა ქართულ საზოგადოებას, თუ როგორ უნდა იბრძოლოს, თუ რა უნდა გააკეთოს ქართულმა პატრიოტმა ადამიანმა თავის ქვეყნისთვის. Ნუცუბიძის პლატოს მეოთხე მიკრორაიონში ტექნიკური უნივერსიტეტის ყოფილ საერთო საცხოვრებელში ჩასახლებულ დევნილებს ამჯერად კახა კუკავა ესტუმრა. აფხაზეთიდან იძულებით გადაადგილებული მოსახლეობა დედაქალაქის მერიისაგან საკანალიზაციო სისტემის შეცვლას ითხოვს. ათეულობით ოჯახი რამდენიმე წელია ანტისანიტარიაში ცხოვრობს და როგორც თავადაც ხადებენ, არაერთი თხოვნისა და მიმართვის მიუხედავად პრობლემა ამდრომდე არ მოგვარებულა. Ეს არის ნამდვილი და იმავდროულად დაუჯერებელი ამბავი, აი მთელი კორპუსი დგას კანალიზაციაში, ოთხივე მხრიდან არის კანალიზაციის ფეკალური მასებით უკვე დატბორილი და ალბათ გეხსომება თქვენს და ტელემაყურებელსაც, რომ ორი წლის წინაც ეს კორპუსი იყო აი ასეთ მდგომარეობაში და მაშინ ამოვიდა აქ მერობის ყველა კანდიდატი და დაპირდა დახმარებას. Როდესაც ჩენდება თბილისის ცენტრში რაღაცა ახალი ლამპიონები და მშვიდობის ხიდები და შუშის ხიდები და რეალურად აი ეს არ არის ერთადერთი ასეთი კორპუსი, ჩვეულებრივი თბილისელები ცხოვრობენ პირდაპირ კანალიზაციის ჭაობში და ფეკალურ მასაში, ეს არის ჩვენი ქალაქის მთავარი პრობლემა. ეს პრობლემა დიდი ხანი არის. სამადაშვილი მას მერე ორჯერ იყო საკრებულოს წევრი, უგულავა ორჯერ იყო მერი და აი ამ ხალხს შეპირებული. Ai ეს პრობლემა, რომ ისინი კანალიზაციაში არ ცხოვრობენ, არ შეუსრულეს, არ გაუკეთეს, ამიტომ ბრძოლა წავა ბოლომდე. Სანამ ისინი თვითონ არ მოვლენ აქა, თავისი პირით და ცხვირით არ ამოთხრიან ამ ორმოებს და არ გაიყვან კანალიზაცია, არ გაიყვანენ კანალიზაციას და ამ ადამიანებს არ მიცემენ ნორმალური ცხოვრების საშუალება. ვის არ მიმართეთ შვილო? სამი წელია. Მეტი კიდე, მაგრამ ახლა რომ მდგომარეობა გვაქვს, ასეთი ჯერ არ უკონია. Სახლის საძირკველი ირეცხება. Იქეთ მხარიდან შემოდის წყალი, აქეთ გამოდის გამდინარე წყალი. Metra 80-ია პადვალში წყალი. Კრუგომ, აი რომ დაიაროთ კრუგომ. Სახლის ირგვლივ თენი კანალიზაცია მოსულია ზემოთ. Სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე კი ისრაელიდან დღეს საღამოს ბრუნდება. პატრიარქი საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის დელეგაციასთან და მრევლთან ერთად წმინდამიწის მოსალოცად 16 თებერვალს გაემგზავრა. კათოლიკოს პატრიარქი ისრაელში ვიზიტის დროს იერუსალიმის მართლმადიდებელ პატრიარქს წმინდა თეოფილეს, ისრაელის პრეზიდენტ შიმონ პერეს, იერუსალიმის მერს, ისრაელის კნესეთის თავმჯდომარეს შეხვდა. პალესტინის ავტონომიაში კი ქალაქ რამალაში პალესტინის პრეზიდენტ მაჰმუდ აბას. შეხვედრები ისრაელში მცხოვრებ ქართველებთან შედგა. პატრიარქმა მაცხოვრის აღდგომის ტაძარში ქართულ სასულიერო პირებთან ერთად მაცხოვრის საფლავზე ღამისთების ლოცვა აღავლინა. წირვა ჩატარდა ბეთლემში მაცხოვრის შობის ტაძარში. ილია მეორე ყოვლადწმიდა ღვთისმშობლის საფლავი და მისი შობის ადგილი, ასევე ჯვრის მონასტერი, წმინდა გიორგის საფლავი და სხვა წმინდა ადგილები მოილოცა. Სამოქალაქო განათლების პედაგოგთა ფორუმის წლიურ კონფერენციას საქართველოს რეგიონებიდან 200-ზე მეტი მასწავლებელი ესწრებოდა. ფორუმი არარეგისტრირებული ქსელია, რომელიც სამოქალაქო განათლებისა და პედაგოგთა გადამზადების პროგრამის ფარგლებში დაფუძნდა. მას ორგანიზაცია PH International კონსულტაციისა და ტრენინგის ცენტრთან ერთად ატარებს. ფინანსური მხარდამჭერი კი ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოა. კონფერენციის მიზანი ერთის მხრივ სამოქალაქო განათლების სფეროში სიახლეებისა და ინოვაციების შესახებ ინფორმაციის გავრცელება, ასევე მასწავლებელთა შორის ცოდნისა და გამოცდილების გაზიარება და მათი პრესტიჟის გაზრდა.
ეს არის საქართველოში პირველი ეროვნული კონფერენცია გამოფენა სამოქალაქო განათლების პედაგოგებისთვის. ყველა რეგიონიდან ჩამოსულები არიან სამოქალაქო განათლების პედაგოგები. Მათ გამოფინეს თავიანთი ნამუშევრები, თუ რა აქვთ გაკეთებული მოსწავლეებთან ერთად საზოგადოების საკეთილდღეოდ. Ძალიან საინტერესო პროექტები არის წარმოდგენილი. სამოქალაქო განათლების ხელშეწყობის პროექტი უკვე მეორე წელია მიმდინარეობს. USAID-ის მხარდაჭერით ვახორციელებთ ამ პროექტს. Სკოლების თითქმის ნახევარი არის ჩართული ამ პროექტში. ერთის მხრივ მომზადდა სპეციალური საგანათლებო მასალები, მეორის მხრივ მიმდინარეობს მასალათა გადამზადება და კვალიფიკაციის ამაღლება. დღევანდელი ფორუმი მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ყველა მასწავლებელს, ვინც ამ პროექტში არის ჩართული, ეძლევა საშუალება, რომ გაუზიარონ ერთმანეთის გამოცდილება, რომელიც დაუგროვდათ, წარმოადგინონ ის ახალი იდეები, რომელიც აი ამ პროექტის ფარგლებში განახორციელეს სკოლებში და დაეხმარება ეს, რა თქმა უნდა, სხვა პედაგოგებს, რომ გაიზიარონ და შემდგომში დანერგონ უკვე ეს იდეები. საქართველოს სარეკლამო სექტორი კონკურენციის ნაკლებობითა და ბაზრის მძლავრი კონცენტრაციით ხასიათდება. ამის შესახებ არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს კვლევის დასკვნით ნაწილში ანარქვამი. თელავის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში ორგანიზაციამ საქართველოს ეროვნული ანტიკორუფციული სისტემისა და სარეკლამო ბაზრის მონიტორინგის შედეგი წარადგინა, რომლის თანახმადაც მართველობის კუთხით ქვეყანაში იმ ინსტიტუტების როლი, რომელთაც აღმასრულებელი ორგანოები უნდა აკონტროლონ, შესუსტებულია და ეს როგორც არასამთავრობო სექტორს, ასევე არჩევით ორგანოებს ეხება. პრეზენტაციას არასამთავრობო სექტორისა და მედიის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. კვლევის ძირითადი დასკვნა ის არის, რომ ერთის მხრივ 2003 წლიდან დღემდე განხორციელებული რეფორმების შედეგად საქართველოში მნიშვნელოვნად გაძლიერდა აღმასრულებელი ხელისუფლება, მათ შორის სამართალდამცავი ორგანოები, გაიზარდა მათი შესაძლებლობები, მათ შორის კორუფციასთან ბრძოლის კუთხითაც. თუმცა მეორე მხრივ კვლავაც სუსტია პარლამენტი, სასამართლო და სხვა მნიშვნელოვანი ინსტიტუტები, როგორც მაგალითად არის მედია, სამოქალაქო საზოგადოება, პოლიტიკური პარტიები, და ამის შედეგად შეიძლება ითქვას, რომ არ ხორციელდება სათანადო კონტროლი, სათანადო ზედამხედველობა აღმასრულებელ ხელისუფლებაზე, სამართალდამცავ ორგანოებზე, რაც ზრდის აი ამ ინსტიტუტებში ხელისუფლების ბოროტად განძალოფლების ბოროტად გამოყენების რისკს. კვლევის შედეგად გამოიკვეთა, რომ საქართველოს სარეკლამო ბაზარი მონოპოლიზირებულია და კონკურენციის ნაკლებობით გამოირჩევა. პრობლემატიკას წარმოადგენს ასევე ის გარემოება, რომ ტელევიზიის სარეკლამო სფეროს აკონტროლებს თავდაცვის სამინისტროს ყოველ თავდაცვის მიყოფილი მინისტრი დავით კეზერაშვილი და მასთან ახლოს ასოცირებული პირები. თბილისის გარერეკლამა არის მონოპოლიზირებული, კომპანია აუდორჯისა და მასთან ასოცირებული კომპანიების ხელში არის თავმოყრილი. გასულ წელს თელავის, ლაგოდეხისა და სიღნაღის მუნიციპალიტეტების მუშაობის შეფასებისას კი აღმოჩნდა, რომ მათ მუშაობაში საზოგადოება ნაკლებად არის შარტული და მედიისა და დაინტერესებული პირებისათვის შესაბამისი ინფორმაციის მოპოვება რთულია. კვლევა სტრატეგიული კვლევისა და განვითარების ცენტრმა ჩაატარა, მის პრეზენტაციას კი არასამთავრობო სექტორისა და ადგილობრივი ადმინისტრაციის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ჩვენმა თანამშრომლებამ შედეგი გამოიღო. ყოველ შემთხვევაში ჩვენ მუნიციპალიტეტში ეს ფაქტიურად 100% გაუმარკა შეფასების კრიტერიუმი. Ну, пикро про შემდგომშიც გავაგზავნებთ ამას, ეს აუცილებელია. რეკომენდაციებს გავითვალისწინებთ, რომელიც კონკრეტულად ჩვენ სფეროს ეხება, ანუ ადგილობრივ თვითმმართველობას ეხება. დღეს საუბარი იყო კონკრეტულად თელავის, ლაგოდეხის და სიღნაღის ბიუჯეტებზე და საბიუჯეტო პროცესებზე. Ну, ნაკლოვანებები მოკლედ რომ შევაჯამოთ, გამჭვირვალობის კუთხით ეს არის როგორც ყოველთვის დაკავშირებული მოსახლეობის ინფორმირება, რამდენად ხდება და ჩვენ აქტიურად ვმუშაობთ წელს, რომ ის ნაწილი რეკომენდაციების, რომლებიც სამწუხაროდ ჯერჯერობით ვერ იქნა გათვალისწინებული, უკვე 2012 წლის განმავლობაში მივახციოთ იმას, რომ ეს ცვლილებები მოხდეს. Поэтому мы бахем Михаил Ტყებუჩავამ კი უსინათლოთა 202 სკოლა პანსიონის აღსაზრდელებისათვის საქველმოქმედო კონცერტი ჩაატარა. Поэтому მოზარდებს საკუთარი ლექსები წაუკითხა, მისმა მეგობრებმა კი კონსერვატორიის სტუდენტებთან ერთად უსინათლო ბავშვებისათვის დაუკრეს. Мы бахем ეს კონცერტი საკუთარ დაბადების დღეს დაამთხვია. ეს ვარ უსინათლოთა სკოლაში, სკოლა პანსიონში, სადაც ამოვედი ჩვენი პოეზიით და მუსიკით და ძალიან მინდა რომ გავახაროთ და დღეს უნდა დაიწყო ჩვენი მეგობრობა და ამ ბავშვებთან მე ძალიან მინდა რომ ვიმეგობრო და ჩვენი მხრიდან აი ეს რაც შეგვიძლია რომ ამათ გვერდში დაუდგეთ მუსიკით და პოეზიით ამის არაზოს არ დაგვიზარებე და ვიყავით უკვე მოხუცებულთა სახლში, რამდენიმე მოხუცებულთა სახლში და ეს გაგრძელდება და მოვილით მთელ საქართველოს. ეს არის მეგობრული საღამო კონცერტი, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღეა.
ვინაიდან კონსერვატორიის სტუდენტებს პოეტ მემაღესთან ერთად აქვს საშუალება ამ სკოლის აღსასრულებლებს გამოაცნოთ ჩვენი შემოქმედება და მეტი სინათლე შევიტანოთ მათ ყოველდღიურ ცხოვრებაში.